ერთგო ვინმე ოქიაფერი ასა მე აკება და გმინი მალა გორდ ერთგო ამე ვინერე დაუ ჩემო ხდა ალეთ ჯერანი აზა მარნე ბარი დავა თემთი ხოდა ისარდი ფიქვარი ამე ბასა ბუშა ეგის მე ნაკვალა Ай, я кидала, я не могу. Ай, вот куда. Ой. Я бы гобы. Вот куда я. Ой, ты что, пойти на. Я. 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 Я